გასულ ხუთშაბათს ევროპულ სკოლას სტუმრობდნენ აფხაზეთის საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრის წარმომადგენლები. მათ ჩვენს უმცროს კლასელებს მოუტანეს კოდაში მცხოვრები აფხაზეთიდან დევნილი ბავშვების მადლიერების წერილები. ჩვენი სიუჟეტი. ამდე გაგზავნილი ბავშვები და რუსი საჭიროს და ასეთი საჭიროები არ ამბობს თვითონ უნდა მოიტანოს ერთი კილო და დადოს ჩვენ ამ ტელევიზიის მას პროგრამას გადაგაგზავნეთ გამარჯობა და რო გაათავისუფლეს ახლა ხუთი პროექტი ხოდა აი პროექტი სპეციალურად გაკეთებული ახლა აი ამ Thank you.